ბანი გამოვიდა და ოფში ისეულა გამოვიდა მე ძალიან ხო რომელი ციტატი გამოვიდა რომელი გამოვიდა მორატ ციტატი სამურველი ვარ 24 საათიან 24 საათიან ვინ საათ როგორ ყველა საათ აქ ბატონი დაგორო სად არის გასვიან ვაშა მიშა სად არის აგარო გასვიანი ბატონი დაგო სად არის გასვიანი ყოველი გასვლა გამოსვლა ეს ნუ გადაიქცევა რაღაც ისეთ დიდი შეფასებების საფუძვლი დიდი შეფასებების ომია ომში ყველაფერი ხდება ბატონო ჩემო ან ავტომატი გაიწრის ან ქვემეხი ან შილკა ან კიდევ სხვა რამ და ეს ასეთია ომი ამიტომ მე ძალიან დიდი ხოვნა მექნებოდა ყველას მეხვი შემოჯუმბერო და ეს გავლილი დღისათვის მადლობელი ვარ მაგრამ ეხლა ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო და ვინც ახავარ ამ შემადგენლობით უნდა გავაგრძელოთ ჩვენ ამ შენობის დაცვა ბოლომდე დიდი სიფრთხილე იმიტომ რომ ბევრი რამ მოსალოდნელია ჩვენ არ გამოვიწყავთ იმას რომ ყოველდღე შენობის თავზე ეს რაღაცა ნაჭერი აფრიალდება ეს არ იქნება ამის ცდელობა, იმიტომ რომ ყველაფერია დივერსიული ჯგუფები, ტერორისტული ჯგუფები, აი თქვენ დღეს თქვენთვის ფუტკარივი დიჯეკი ზემო და თქვენთან ერთად აკეთებდით დიდსარდოს. მე ძალიან დიდი ხოვნა მექნება ამ შენობის დაცვა, ამ შენობის მოვლა, ეს არის სინდის ნამუშია. თქვენ ვიცით რომ ეს იყო ძალიან ძიმედო. ძალიან ძიმედო. მე ვიცი რომ ახლა ძალიან ბევრი რომელიც აქ არ არის შორიდან გუშემატკივრო. ჩიქი ვაფშე იარაღ ვაგიყუნა ახლა შენჯერ. ქართველებში, აფხაზებში. დიდი მასა ეს არის. გივი. ხოთა ფხასცი ბა. აკარი ბაბალაკი იმ დოგმაზე რომელიც ჩამოყალიბდა იმ ბოგმაზე იმ ყვარზე რომელიც ჩამოყალიბდა